ჩვენთვის ძალიან მტკივნეული არის თითოეულ მოქალაქის დაკარგვა, მაგრამ ამ მოქალაქეების არჩევანი იყო თავის დროზე, როცა ისინი წავიდნენ ქვეყნიდან, დატოვეს ქვეყნის ტერიტორია და წავიდნენ სირიაში საბრძოლოდ. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა ამ პროცესს ჩვენ ვაკვირდებით, ჩვენ ვსწავლობთ მუდმივად, ეს არის მუდმივი დაკვირვების პროცესი. ზოგადად ჩემი პოზიცია, ეს რა თქმა უნდა ჩვენ ყველას გვაქვს ნათქვამი და არაერთხელ გვიმეორებია, რომ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან ცუდი და ეს ასე არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, რომ ამ ადამიანებმა ტერიტორია ზოგმა მათგანმა დატოვა 2-3 წლის წინ, ზოგმა 4 წლის წინ დატოვეს ტერიტორია. ისინი სად გადაადგილდებიან, რა თქმა უნდა ამის კონტროლი ჩვენ აქედან დამოუკიდებლად რა თქმა უნდა შეუძლებელია. ის კი არა, ჩვენ კი არა, თანამედროვე ევროპულ სახელმწიფოები, ამერიკა ვერ აკონტროლებენ ადამიანის მოძრაობას. როგორ შეუძლებთ ჩვენ ადამიანის მოძრაობა? როგორ წარმოგიდგენთ ჩვენ აუგზავნოთ მოქალაქეების გადაადგილება? ეს ასე არ ხდება. ასე მარტივი არ არის და მithumetes ამ ადამიანის უმრავლესობა უკვე დატოვა ტერიტორია და ახალ არ ხდება თქვა ახალი ნაკადების გადინება. და თუ ადამიანი მიდის სიტყვაზე ევროპაში, ევროპიდან მოხდება სირიაში, ამის კონტროლი უბრალოდ წარმოუდგენელია და შეუძლებელია. ამის პრევენცია ვერ შეძლოდა, ამის პრევენცია შეუძლებელია ევროპაში, ამერიკაში, მთელ მსოფლიოში. თქვენ ისწავლოთ რაც ხდება, ხო, სირიაში. მთელი მსოფლიოდან ხდება ნაკადების მობილიზება. იქ მიდიან ჩოულებრივი ევროპელები, ფრანგები, ბრიტანელები, გერმანელები დაშენი, ასე რომ ამერიკელები ძალიან რთულია, ჩვენ არ ვართ გამონაკლისი. და პაკისტანთან თუ რამდენიმე ადამიანი წავიდა თავის დროზე, 2-3 წლის წინ თუ მანამდეც, რა თქმა უნდა ამის პრევენცია სახელმწიფოს არ შეუძლია და ვერ გააკეთებდა ვერ ერთა პრევენციას. ზოგადად ამ პროცესს რა თქმა უნდა ჩვენ ვაკვირდებით და ყველა ადამიანი არის რა თქმა უნდა შესწავლილი და დაკვირვების ქვეშ.